მოგესალმებით მეგობრებო. დიდი მადლობა დაინტერესებისათვის. ქართული კერო თქმათა სიტყვის კომის ლექსიკონისადმი. რეიტინგით მეორეა ახლა ბოლოდროინდელ ლექსიკონებს შორის. პირველი არის მატიანე. ილია ჭავჭავაძის შემოწმების შემოქმედების მატიანე. დიდი მადლობა ყველა ადამიანს, ვინც გამომეხმაურა და ეს კოლეგებია და უფრო მეტ ნაცნობი. და განსაკუთრებით ადამიანს უნდა მადლობა, რომელმაც ფაქტობრივად თითქმის ყველაფერი შემოძლებინა და ყველაფერს ასიკეთოთ. ერთ-ერთი პრობლემა ამ შეცვლის საავტორთა საქმე და ამას ერთად განვიხილავთ ახლა და მე თქვენ არჩევანზე შევჩერდებით. მოკლედ, პირველად პასუხობ კითხვას, რატომ ბოდიშით აქ გამოსაცვლელია, მაგრამ არა უშავს არ გამოცვლი. უბრალოდ გამოცვალოთ, ცოდეთ. ახლავე გამოცვლი ამას. აი, ვიმეცადინეთ თქვენ შეხვედრამდე. და ახლა გავხსოვოთ, რა თქმა უნდა, და ყველაფერს გეტყვით. მოგწონია. ახლა ამ გათიშვა და ასე შემდეგ, მეგონი რა აქვს. გადაახოთ უბრალოდ რაც ჩავწერა ამას. პირველ კითხვასაც უპასუხეთ. ნაცნობ. მოკლედ, თუ ეს ლექსიკონი ასეთი პოპულარული არის, რატომ ეს ლექსიკონი? ამაზე ეს თვითონ ნახეთ და გზადაგზა პასუხსაც გაგცემთ, უბრალოდ განსხვავება არის. განსხვავება არის ძიებაში განსაკუთრებით, თუ მე ასე ყურადღებას მივხვდებით. კარგით. შემდეგი ამბავი იყო რა? აი, ნახეთ. ავიღებ ახლა ამ სიტყვას, ძალიან საინტერესო სიტყვა და ჩავწერ აქ. ვეძებ ტერმინებში. ნახეთ, ყველაფერი კარგია. მოდი დავარეფრეშებ, არ ჭირდება, მაგრამ უბრალოდ მოდი ახლა ვნახოთ. აი აქ დავწეროთ განმარტებებში რა ხდება. ნახეთ. განმარტებებში არ გამოვიდა. ახლა ვნახოთ. გამოვიდა. სწორია. მოდი ახლა ვნახოთ, აი ეს სიტყვა ყველაზე მნიშვნელოვანი. მოდი ვნახოთ ეს სიტყვა მაგალითად ასამჟავებელი. აი ეს ტერმინში არ უნდა გამოვიდეს. ტერმინში არ უნდა გამოვიდეს. არ გამოდის. განმარტებებში უნდა გამოვიდეს. არ გამოდის. ახლა მოდი ამას დავწეროთ მძიმე. ნახავთ უბრალოდ მაინც არ გამოდის. საქმე რა შეაცდით? საქმე იმაშია, რომ ეს დატოვებულია, იმიტომ რომ თუ როცა არ გამოდის ამ მაშინ რა ქვია, დაწერთ და გამოვა სადაც არის. მაგრამ თუ ჩვენ ახლა უყურეთ, აი ამას წავშლით და რეალურად ასე უნდა იყოს, ნახეთ, რა მოხდება. ნახეთ. ტერმინებში ისევ არ გამოვა და აი აქ გამოვა. ანუ არ არის საჭირო, რა ქვია, განმარტებებში ცალკე. ნახეთ, აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა როცა ჩვენ ტოვებდით, მაშინ გვინდოდა ერთი რამ, თუ როცა შეცდომა გადაგიყვანოს სხვა ლექსიკონში, მაგრამ ახლა ასე დავტოვებ და მე მგონი ცუდი საქმე არის. კიდე ერთი საკითხი, რომელიც ყველას აინტერესებს, ეს არის რა ეშველება აი ამასთან. და როდის ეშველება? ბევრმა შენიშნა ფოტოშოპის, აი მაგალითად. ეს ბუნებრივი განმარტება უნდა მოძებნოს მხოლოდ აქ. მაგრამ არ არის, იმიტომ რომ როცა კოდი დავწერე, იქ რაღაც პრობლემები იყო დანში და ეს მოიტანა. არა უშავს. ამისთვის ჩვენ თუ შეგვატყობინებთ, აი ამას გავაკეთებთ. აქ ბოლდის მაგივრად ჩავწერთ ეს პარაგრაფს. აქ რა თუნდა ეს წავშლით. ამას მაინც დავემახსოვრებთ, საშეცვალეთ რომ შევადაროთ. კიდე ერთ გეტყვით ახლა ვიდრე ვნახეთ.
ესე გავაკეთოთ, აი დავიდოთ, დავწეროთ ახლა აქ. გადასარევად მუშაობს. მე მგონი კარგია. მაგრამ თუ ერთ შეცდომას იპოვით თქვენ ჩვენ ასე კიდევ დავუმატებთ 5 შეცდომას. მაგალითად ამას 1 ამიტომ რასაც მეც მოგვეხმარებით 1 2 მედი არ შემეჭალა 2 3 ნახეთ, აი ზოგჯერ ნახეთ, აი ეს ბოლოს სწორდება ყო. ეს აღარ რადგან აქვს აღარ 3 4 და აი კაცდება, მაგრამ აქ 5, მაგრამ აქ ჯობია ეს 5 და კიდე თქვენი ხათით კიდე გავაკეთებ ეს. აი ერთ გავაკეთებ თქვენი, რა ვარ თანაზად უბრალოდ რაღაცა ყოფილა. აი აბატო. გურუ სიტყვაზე გავხედებით. ახლა შევინახოთ გეყობა. და სამოწნულად მოდი ავიღოთ ენა გაკრეფილი, აი ახლა მე ვარ ნამდვილად რა. რა ვქნა. მინდა თოთახანი გესაუბრო. ასე, ჩავწეროთ ენა გაკრეფილი, გაკრეფავ. და აი გამოვიდა. მოგეთ ესეთი ამბები გვაქვს, იმედია საქმელი კარგად გითხარით, იმედია განმარტებები სწორად ამოვიღე და დანარჩენი ახლა თქვენიც და ჩვენმა ურთიერთობა